როგორც შეცით, პროკურატურამ გაავრცელა განცხადება და დაიბარეს დაკითხვაზე ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ამასთან დაკავშირებით თქვენი შეფასება როგორი იქნება და ხედავთ თუ არა რუსულ გავლენებს ამ თემასთან დაკავშირებით? ჯერ ერთი ექს-პრეზიდენტს არ დავარქმევი, პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დაიბარეს, ეს იყო მათი ძირითადი ოცნება. ეს არ გააკეთა ივანიშვილმა, იმიტომ რომ როგორც ჩაშეეშილა რაღაც სანქციების მას აფრთხილებდნენ, რომ ევროპასთან კარგი ურთიერთობა უნდა დაივიწყოს იმ შემთხვევაში, თუ სააკაშვილის წინააღმდეგ აღიძრავს საქმეს. დღეს ახლა სასაცილო გამოძახება იყო, რა ვიცი, რამდენი საქმე ჩამოთვალეს, რაც კი საქმე აღძრული ყველასთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილის დაბარება მოუწია მათიციან, რომ მიხეილ სააკაშვილი ახლა მე ესე ვფიქრობ, რომ არ დაბრუნდება და არ უნდა დაბრუნდეს ამ მასკარადში მონაწილეობის მისაღებად. და უნდა თუ კიდე ერთი რაღაც ერთი ხმაური ატეხონ და ძირითადად ხო ამით არიან დაკავებული, იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ აკეთებენ, ერთი განაპირებს ვერ ასრულებენ და ახლა უნდა თუ აი ამ რაღაცა თითქოს ხმაურიანი საქმეებით ადამიან ხალხის ყურადღება მიიპყრო. პლუს ამას ემატება ჩემი აზრით ის, რომ მათში ძალიან ბევრი ადამიანი თანამშრომლობს რუსეთთან და თუ ვინმე ოცნება არ მიხეილ სააკაშვილის იურიდიული დევნა, ეს არის პუტინის ოცნება, თუ ვიცით, მათ გაცხადებული აქვთ ეს ამბავი და უსრულებენ პუტინს თავის ოცნებას და არა ქართულ ხალხს, რაც არის ძალიან სამწუხარო ჩემი აზრით. ამ რეალობაში ვცხოვრობთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ არის შორს ის დღე, როდესაც ქართულ ხალხს პირდაპირ გამოფხიზლდება და სხვა თუ არაფერი, იმას მაინც დაინახავდა ამ თავრებას. ყოველგვარი მოკლებულია ყოველგვარ უნარს, რაიმე სახელმწიფოებრივი საქმე გააკეთოს, რაიმე აღმშენებლობას მიაღწიოს. ერთადერთი რაც შეუძლია, ჩვენი გაკეთებული საქმეები დაიბრალონ და იმით იამაყონ. და უკეთ აბსოლუტურად დარწმუნდა, ეს სული პრახით დამთავრდება იმ მანიაკისთვის, მე ვიტყვი, რომელიც დიდი ტყუილით მოვიდა ხელისუფლებაში და დღესაც ფორმალურად სულ არა, მაგრამ ის მართავს ხელისუფლებას.